წინაზარობი ყავით ამოსულები. დიახ. მინდოდა და რა მაშინაც თქმა მაგრამ ჯერ კიდე არ იყო მოგვარებული ეს საფუთები, ამბები და შევიკავე მაგიტათა. გუგასად. გუგა? გუგა! შორენა საერთოდ მიფრინავ, ბიჭო? მითხრათ გავფრინდეთ ხო, რა ხარ? ო, შენ მაგარი გეგმები აგრებია, შენ მოძრა. რას ქვია? როგორ ამაგიჟებ? მითხარი, თვითინავში რომ მაგ სალიბეხი მაშინ დაგებულობდი ამა ბა? დაო, აი კაცო, ჩამოვიდე ისე. კვირას, საღამოს 9 საათზე. სერიალი კეთილი მშრალი ხიდი ტელეკომპანია TVC-ის ეთერში